Ça note, c'est un mégot brebo. Ah, on se dit ça. Mais ça note, c'est un ახალ ეკონომიკურ პოლიტიკას გარკვეული ძრები მოყვება და ერთხელაც სამუდაოდ ლარის კურსი უნდა შევინარჩუნოთ, რომ საშუალება მივცეთ ჩვენს მოქალაქეებს, ბიზნესის წარმომადგენლებს, რომ პროგნოზირება გააკეთონ. ყველას კარგად მოეხსენება, რომ თუ ესე იგი ლარი არ გამყარდა, არანაირი ბიზნესი ვერ იმუშავებს საქართველოში, იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ შეუძლებელია პროგნოზირება და იქ სადაც პროგნოზირება არ არის, საერთოდ არაფერი არ არის. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოვიწვიეთ ცნობილ ექსპერტები, მეცნიერები, ქალბატონი ნანა მეფარიშვილი და ხათუნა შეჭინავა, ასევე ჩვენი სტუმარი არის, თუმცა ჟურნალისტები ჩვენ სტუდიაში სტუმრები არასოდეს არ არიან, პირიქით ყოველ სამყაროები არიან, ცნობილი ჟურნალისტი ბრიდონ დოჩია, ჩვენი გმირი ჟურნალისტი და დღეს ჩვენ ვისაუბროთ ენერგოეფექტურობის პრობლემებზე, იმიტომ რომ ენერგოეფექტურობა ეს არის უშუალოდ ის, რაც ყველა ძალიან ჭირდება ჩვენ საზოგადოებას, რადგანაც ყველას კარგად მოიხსენება, რომ ძირითადი დანახარჯები ჩვენი მოსახლეობის მოდის ელექტროენერგიაზე, მოდის გაზზე, ასევე სხვადასხვა მომსახურების საყოფაცხოვრებო მნიშვნელობის პრობლემებზე და თუ ჩვენ გავერკვევთ ამ საკითხებში და სწორედ დავსვათ მთავრობის წინაშე კითხვებს და ამავე დროს ჩვენ შევეცდებით, რომ რაღაცნაირად დავზოგოთ ჩვენი რესურსები და გამოვიყენოთ ის თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელიც არსებობს, რომ ჩვენ მინიმალურად დავხარჯოთ ელექტროენერგია, ამის საშუალება გვაქვს, ისე რომ ჩვენ არ მოგვაკლოს არც ხარისხი და არც შესაბამისი ვიტყოდი აი თანამედროვე ტექნოლოგიების მადლი. მე დავიწყედი ქალბატონი ნანაძგან, იმიტომ რომ თქვენ უშუალოდ მოღვაწეობთ ამ სფეროში, შექმნით ჩემთვის როგორც ცნობილი არის არასამთავრობო ორგანიზაცია, ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია არის ჩემს აზრით, მითუმეტეს ამ მიმართულებით არ არის გარღვევები, თუმცა ძალიან სერიოზული პრობლემები წამოჭერი და ნაწილობრივ გაახმოვანეთ კიდევაც და პრინციპში გადაჭრის დონემდე მიიყვანეთ. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია ექსპერტთა კავშირი, მდგრადი ენერგიის და გარემო, მდგრადი ენერგია და გარემო. Ну, ახლა მდგრადი ენერგია და გარემო, მე მგონი ყველასათვის ცნობილი არის, რომ მდგრადი ენერგია თუ არ იქნება და ჩვენ არ იქნება დაზღვეული, თავისთავად აზრი არ აქვს ამ ენერგიის მოხმარებას, იმიტომ რომ წვეტილი ენერგია ჩათვალე, რომ ეს ნებისმიერ პროცესს საერთოდ ჩააგდებდა. გისმენთ ხავტო ნანა, თქვენ მოყევით, ესე რა პრობლემებთან არის, როგორ შეიძლება ჩვენ საზოგადოებას დავეხმაროთ და ასე შემდეგ. ხათუნას და ჩემი ინიციატივითაც, რა თქმა უნდა, შეიქმნა ეს ექსპერტთა კავშირი მდგრადი ენერგია და გარემო, რამდენადაც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის და 21 საუკუნეში ქონდეს მდგრადი ენერგომოწოდება, რომელიც განაპირობებს ქვეყნის სტაბილურობას. აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა ესეთი ორგანიზაცია, რომელშიც გაერთიანებული არიან ჩვენი ქვეყნის ცნობილი ექსპერტები ამ კუთხით, რომლებიც მუშაობენ, რათა მოახდინოთ საზოგადოების ინფორმირებულობა და არა მარტო საზოგადოების, არამედ მართველი წრეების ინფორმირებულობა ამ საკითხებთან დაკავშირებით. ეს საკმაოდ სპეციფიური საკითხებია, მინდა გითხრათ, და სპეციალისტების ჩარევა ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ საკითხებში, რომ ეს ყველაფერი მოხდეს სწორად, მიზანმიმართულად და შეუმსუბუქოთ ცხოვრება ჩვენს მოსახლეობასაც და სწორი მიმართულება მივცეთ სამთავრობო გადაწყვეტილებებსაც ამ კუთხით. ეს იყო ჩვენი მიზანი თავიდანვე, როდესაც ამას ვაკეთებდით და აქედან გამომდინარე ჩვენ გარკვეული მუშაობა უკვე ერთი წლის გავხდით ჩვენი ორგანიზაცია და გარკვეული მუშაობა უკვე ამ ეტაპზე ჩატარებული გვაქვს. ძალიან საინტერესო შეხვედრები, ძალიან საინტერესო აქტივობები გავაკეთეთ. აქედან გამომდინარე მინდა გამოყო ამ ბოლო ხანებში სულ რაღაც ერთი კვირის წინ ჩატარდა ჩვენი ინიციირებით ტრენინგი
რომელშიც დაგვეხმარა გერმანული GIZ და ჩატარდა ტრენინგი ზუსტად ამ კუთხით, რომ მოგვეხდინა ინფორმირება საზოგადოებისა, მოწვეულები იყვნენ სასწავლო ინსტიტუტებიდან, მოწვეულები იყვნენ სხვადასხვა ორგანიზაციებიდან, სამთავრობო სტრუქტურებიდან და მინდა გითხრათ, რომ სრულად აღფრთოვანებული და ძალიან კმაყოფილი დარჩა ის საზოგადოება, რომელიც ამ ტრენინგს ისმენდა, იმიტომ რომ ეს იყო ორიენტირებული ზუსტად საქმეზე, ორიენტირებული იმაზე, თუ როგორ მოეხდინათ ეს ყველაფერი და რომ ელემენტარულ უნარჩვევებზე და გაირკვა, რომ ამ კუთხით ინფორმირებულობა ჰქონდა ძალიან ცოტა ამ ადამიანებს და შემდგომში, რა თქმა უნდა, ყოველი მე, როდესაც ტრენინგებს ვესწრები, ასეა ხოლმე, რომ სულ ესეთი დიდი ინტერესი არ არის ხოლმე. ბოლოს იღლება ადამიანები, ბოლოს აღარ აქვს სურვილი მოსმენისა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ბოლომდე, აი 5 დღის განმავლობაში, ეს საზოგადოება, რომელიც იყო შეკრებილი, აქტიურად იყო ჩაბმული ამ ჩვენს მიერ ჩატარებულ ამ ტრენინგ სემინარში და ძალიან საინტერესო შედეგები მივიღეთ აქედან. კაბუნა ხათუნა ეკნებ შედეგებზე გვესაუბრეთ. შედეგები ტრენინგის შედეგებთან დაკავშირებით, როგორც კაბუნა ნანამ აღნიშნა, ჩვენ ძალიან ისეთი საზოგადოება ყავდა, ანუ იქ სტუდენტებიც იყვნენ, არქიტექტორებიც იყვნენ, მუნიციპალიტეტებიდან იყვნენ სპეციალისტები და ეს თვითონ ეს ტრენინგი დაფინანსებული იყო GIZ-ის მიერ. და ესეთი პროექტი დაიწყო ენერგოეფექტურობა საქართველოს სამშენებლო სექტორში. რატომ აირჩიეთ სამშენებლო სექტორი? იმიტომ რომ ძალიან რთული სიტუაცია გვაქვს დღეს ამ სამშენებლო სექტორში. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ არ გვაქვს სამშენებლო ნორმები ჯერჯერობით. კი, ეკონომიკის სამინისტრო მუშაობს ამ თემასთან დაკავშირებით და იმედია, რომ ანდლე, ესე იგი, შეიმუშავებენ ამ ნორმებს, რადგანაც დღევანდლამდე, რაც კი შენდება საქართველოში, ნებისმიერი შენობა შენდება აბსოლუტურად ნორმების გარეშე. იყენებენ საბჭოთა კავშირის ძველ სნიპერს. რა ნორმებზე არის თქვენ გესმით ეს კარგა? ჩვენ მოსახლეობას ვის ჩვენ გვიყო? სამშენებლო ნორმებზე, ანუ შენობა როგორ უნდა აშენდეს, დაუშვათ ის კედლისისკენ რამდენი უნდა იყოს მისი. რასთან დაკავშირებით? ენერგო ეფექტურობასთან. აი ეგ არის მთავარი, რომ ჩვენ მაყურებელმა გაიგოს, რომ საუბარია ენერგოეფექტურობაზე. ენერგოეფექტურობაზეც და საერთოდ საბჭოთა კავშირის დროსაც კი, რომ შენდებოდა შენობები, ყველას ჰქონდა თავისი ნორმა, ანუ შენობას თავისი ჯერ ადგილმდებარეობას სწავლობდნენ, ხო, გეოლოგები სწავლობდნენ, აქ შეიძლება თუ არა ამ შენობის აშენება. ბევრ რაღაცას ითვალისწინებდნენ, ანუ იქ მიმართულება, საით არის ფანჯრები და ასე შემდეგ და თვითონ კედლის სისქე და მასალა, ეს ყველაფერი გათვლილი იყო ადრე. ეხლა ეს არაფერი არ არის გათვლილი, მინდა გითხრათ, რომ შენობები შენდება მხოლოდ ერთი ბლოკით, ამიტომ გვაქვს ჩვენ 25 სანტიმეტრიანი კედელი და საბოლოო ჯამში ჩვენ გვაქვს ენერგორესურსების ძალიან დიდი დანაკარგები. დაახლოებით რამდენი? Ну, მე ვიტყოდი, რომ სადღაც 35-დან 40%-მდე. როგორ შეიძლება ამას აღმოფხვრა? ამის აღმოფხრა ძალიან ბევრი მეთოდებით შეიძლება და ძალიან ბევრი ღონისძიებები არსებობს ამისათვის. ჯერ ერთი, ну, კი, მართალია, ჩვენ კანონი არ აქვს ენერგოეფექტურობის შესახებ და ამითი ვალდებულებას, რატომღაც არ გრძნობთ, რომ ნორმატივებით აშენდეს ეს ყველაფერი, ანუ შენებლობები და არსებული შენობების მოვლაც არ ხდება. იმიტომ რომ ნებისმიერ შენობას, რომელშიც არის ის ტექნიკური სისტემები, რაც არის დამონტაჟებული, ამას ჭირდება შემდგომში, რა თქმა უნდა, მისი ექსპლუატაცია, მომსახურეობა, რასაც არც თუ ისე კარგად ვაკეთებთ, და ასევე თვითონ ის შენობებს, რომლებსაც აი ჩვენი მოსახლეობა დღესდღეობით ყიდულობს და კვადრატულ მეტრში საკმაოდ დიდ თანხებს იხდის, მან არ იცის სინამდვილეში ის რას ყიდულობს. ანუ აი უფრო კონკრეტულად რო ვთქვა, დაუშვათ ახალი შენობა, რომელსაც აქვს 25 სანტიმეტრი მხოლოდ კედელი და მოსახლე მას ათფობს სამთრის პერიოდში, მისი სითბო, ანუ რაც ამ შენობაში არის, ეს ყველაფერი გადის ამ კედლიდან გარეთ. ანუ თბო დანაკარგები არის კედლიდან ძალიან დიდი რაოდენობით. და თუ იგი იხდის, ნუ დაუშვათ სადღაც 100 ლარს,
გათბობაში, მას რომ კონდეს უკეთესი კედლებიდან დაიწყებ ამ შემთხვევაში, კედელი იგი გადაიხდის სადღაც 60-65 ლარს. ანუ მხოლოდ აი ამითი შეიძლება, თუმცა აქ კიდევ ვიძახი, მინდა ხაზი გავუსვა, რომ მხოლოდ კედლით არ განისაზღვრება ენერგოეფექტურობა. ენერგოეფექტურობა ეს არის ღონისძიებების მთელი ნუსხა, რომელიც სწავლობს მთლიანად შენობას, ანუ მის ფანჯრებს, ჭერს, დაუშვათ იატაკს, კედელს და იმ სისტემებს, რაც ამ შენობაში არის დამონტაჟებული. ქაბატონ ხათუნ, ერთ საინტერესო საკითხი არის ამასთან დაკავშირებით. აი სიტყვაზე ასეთი ის არის, ზოგადად განგარიშა კვადრატულ მეტრებზე რამდენი იხარჯება და გაყიდვის დროსაც ასე არის, რომ კვადრატული მეტრი იყიდება $500 თუ 100 და ასე შემდეგ, ხო? აი დანახარჯები საშუალოდ თუ არის ასეთი რამ, ასეთი რაღაც კი როგორ არის? აი რა დაждდება, რომ აი თანამედროვე დონეს მიუახლოვდეთ ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ხლა მშენებლები დაინტერესებული არიან, რომ ნაკლები დაუჯდეთ და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ისინი უფრო მეტ მოგებას ნახულობენ და თუ დაუშვათ ენერგოეფექტურობის ხარჯებს გაწევენ, ხო, აი რამდენი ძვირდება დაუშვათ მშენებლობა კვადრატულ მეტრზე, თუ არის ასეთი მონაცემები? თუ ჩვენ და ისეთ ვიანგარიშებთ იქიდან, რომ თვითონ ევროპაში და ამერიკაში არსებული ნორმები შენობების დანახარჯებიდან თუ დავიწყებთ, ანუ ამის ის რა თქმა უნდა არის ანალიზი, ესეთი შენობები, ანუ ენერგოეფექტური შენობებისთვის კვადრატულ მეტრზე სადღაც 50-დან 80 კილოვატ-საათი მეტრ კვადრატი ზე უნდა იმასთან დახარჯოს მოსახლემ, წელიწადში, ასეთ შენობაში ცხოვრობს წელიწადში. საქართველოში ჩვენთან სადღაც 4-ჯერ 5-ჯერ მეტია ეს მაჩვენებელი. გაზი არის საუბარი თუ რაზე? არა, ეს ნებისმიერ ენერგო რესურსი. ჩვენ გათბობაში, გათბობის იმაში, გაზ, ელექტრონიკა, ეს ნუ რაიონში მოცულობაზე არის საუბარი. საერთოდ მთლიანად ეს კვადრატულ მეტრზე ესე ანგარიშობენ, რომ 80 კილოვატ-საათი კვადრატულ მეტრზე წელიწადში უნდა დახარჯოს მოსახლეობა. ეგ ფაქტობრივად თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ჩვენი მოსახლეობა ფაქტობრივად 40% თავისი ბიუჯეტის ხრის წყალში. რა თქმა უნდა, და ეს სახელმწიფოსაც აწובה ჩვენ ბიუჯეტსაც, იმიტომ რომ დოტაციაზე არის მეკნებლობა. ესე იგი ჩვენ თუ ხელშეუწყობთ პირველ რიგში სახელმწიფო უნდა შეუწყოს ხელი, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ უნდა არსებობს კანონმდებლობა, რომელიც აიძულებს შენებლებს და მეორე, ხო, ჩემთვის როგორც ცნობილი, იმიტომ რომ ეს სერიოზული პრობლემაა, თვითონ ამ გაჭირების ფონზე. არსებობს ნანო ტექნოლოგიებზე შექმნილი სხვადასხვა მასალა, მე მგონი ქარბატოვანი ნანაც მუშაობდა და რაღაც ტექნოლოგიების გამოიგონებ თქვენ, რაღაც მასალა არის, რომელიცაც ალბათ ესე იგი მომავალში თუ ახლა არ ამ შენებლები გამოიყენებ, დათვნების თვალსაზრისით და არის ასევე საღებავი. ეს ადგილობრივი წარმოების თუ გერმანული რაც შემოახლა. აი ჯერ გააგებინე ეს მაგალობა რაზია საუბარი. დიახ, აი უბრალოდ შესავალები გავაკეთოთ, რომ ვალაპარაკოთ ამ თვის საიზოლაციო მასალაზე. ის შექმნილზე. ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, ჩვენი შენობები ხარჯავენ ძალიან დიდი რაოდენობით ენერგო რესურსებს. ენერგო რესურსებში ითვლება ბუნებრივი აირი, ელექტროენერგია, წყალი, ასევე და ნუ შეშად. შეშასაც ხმარობთ ხო რაიონებში და საკმაოდ დიდი შეშას ხმარობთ, ამაზე შეგვიძლია საერთოდ ძალკე გადაცემა გავაკეთოთ, თუნდაც. ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ იმაზე, რომ კვადრატულ მეტრი, ანუ თქვენ კითხვას მინდა პასუხი გავცე. ჩვენ სადღაც ჩვენ საქართველოში ვხარჯავთ სადღაც 300-250-დან 300 კილოვატ-საათამდე კვადრატულ მეტრზე. ანუ აი აკადემიაც შანს, ანუ სად 80, როცა ევროპაში ხარჯავენ და სად 250-300, ხო, ესე იგი ძალიან ბევრს ხარჯავთ. და რაც შეეხება მშენებლებს და მშენებლობის გაძვირებას, ჩვენი დათვლით და ანგარიშით, სადღაც ჩვენ გაკეთებული გვაქვს პროექტი ამასთან დაკავშირებით და დავიანგარიშეთ, აძვირებს მშენებლობას სადღაც 100 ლარით, 100 ლარის ფარგლებში, კვადრატულ მეტრზე.
ესაც შეგვიძლია კიდევ ვთქვათ, რომ მთლიანად ასილარით შეიძლება არ გამოვიდეს, რადგანაც თვითონ ის, რა ქვია, მასალა, რითიც საერთოდ ენერგოეფექტური სახლი შენდება, არის ძალიან მსუბუქი, ის ძალიან ადვილად შენდება, ანუ უფრო დროის პერიოდი უფრო ნაკლებია, ამდენად ეს მუშები, ვინც საერთოდ კომპანიებს დაქირავებული ყავს, ხო, დაასრულებინებს ამ სამშენებლო სამუშაოს, ის დროც უკვე ნაკლები აქვს და უფრო მალე აშენებს. და ასევე, ესე იგი, კონსტრუქციულად უფრო მსუბუქი არის ეს შენობა. ასე რომ დიდი ესეთი გაძვირება, რომ ააშენონ ენერგოეფექტური შენობები, ნამდვილად არ არის. მე მგონი, როცა ყიდიან $1200 და, რა ვიცი, $1000 და $800 კვადრატულ მეტრს, იქ სადღაც ჩადონ ეს ღონისძიება, ნამდვილად. ისე ხათუნა, ახლა თქვენ იმას უბრალოდ მინდა ხაზე გაუსვა, რომ ფაქტობრივად უფრო სწრაფად აშენებენ. და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ძალიან ცოტა, მე მგონი, სუ ყველა მშენებლობასაც ყველას ბანკიდანაა გამოტანილი თან პროცენტიანი სესხები. აქედან გამომდინარე, მათთვის უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს დროზე დაამთავრონ მშენებლობა. და თუ დაუშვა დროში მოიგებენ, შეიძლება ეკონომიაც კი მისცენ. და ამით უმეტეს საუბარი არის, რომ უფრო კარგად გაიყიდება და მოსახლეობას კიდე უზარმაზარი, მე ვიძახი, არნახული შედეგი ექნება ამ ენერგოეფექტურობიდან გამომდინარე და დაზოგავს სერიოზულ თანხებს. ხო, აქ საუბარი არის არა მარტო ზამთრის პერიოდში გათბობაზე, გაგრილებაზეც, იმიტომ რომ გაგრილების თვალსაზრისით არანაკლები ელექტროენერგია იხარჯება, იმიტომ რომ შეშეთხო ვერ გავგრილდებით, აუცილებლად ელექტროენერგია, ვერც გაზით ვერ გავგრილდებით, ხო? ამიტომ ახლა გაგრილების თვალსაზრისით ელექტროენერგიის ფასი ჩვენ ვიცით, რომ საკმაოდ სერიოზული არის და ჩვენ ახლა მატებას იგეგმება. არა, გაგრილება, როგორც წესია და როგორც ამბობთ ხოლმე სპეციალისტები, გათბობაზე ორჯერ სამჯერ უფრო ძვირი ჯდება, ვიდრე გათბობა არის, და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია. ამის გარდა ძალიან მნიშვნელოვანია ის სამუშაოები, რაც გალბატონი ხათუნა საუბრობდა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ განმეორდები, შენობა კონსტრუქციულად მსუბუქდება, ეს ნიშნავს, რომ ნაკლები მიწის სამუშაოებია, სასაძირკვლე სამუშაოებია, ნაკლები ჩასატარებელი არმატურაა, ნაკლები გამოსაყენებელი და ასე შემდეგ. ასე რომ ამ კუთხით შენობა ნამდვილად მნიშვნელოვანია. მეორე მხარე არის მოთხოვნილება. ნელა-ნელა ჩვენს ქვეყანაში გახდა ეს მოთხოვნადი ასეთი შენობა და ნელა-ნელა ჩვენს ბაზარზე უკვე გამოჩნდა სამშენებლო კომპანიები, რომლებიც არეკლამებენ თავიანთ მშენებლობას, რომ მათი შენობები არის ენერგოეფექტური. რამდენად ენერგოეფექტური, ამას ჩვენ ვერავინ ვერ გვეუბნება. ამისათვის არსებობს ძალიან ჩვეულებრივი და ხელმისაწვდომი დოკუმენტი, რომელიც ძალიან აპრობირებულია მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში, კი არა და თითქმის უმრავლესობაში, რომელშიაც კერძო ქონებას, როდესაც იძენს ადამიანი, ვერავინ ვერ გაყიდის ამ ქონებას, თუ მას არ ახლავს ენერგოპასპორტი. ენერგოპასპორტი არის ის დოკუმენტი, რომელიც თქვენ გეუბნებათ, რა დაგიჯდებათ ამ შენობაში ცხოვრება, გათბობა, გაგრილება, ანუ კომფორტულად ცხოვრება, რამდენად ხელმისაწვდომი იქნება თქვენთვის. და ზუსტად არის დაწერილი და გაწერილი, რამდენ კილოვატ საათ ენერგიას დახარჯავთ წლიურად, რომ ეს შენობა იყოს სიცოცხლის უნარიანი. მე მინდა გითხრათ, რომ გერმანიის საერთოდ ევროკავშირმა გამოაცხადა, რომ აღარ გინდათ, რომ ახალი ველოსიპედის შექმნაო, გაიღეთო გერმანიის მაგალითი და გამოიყენეთ თქვენი ქვეყნებისთვის, იმდენად განვითარებულია ამ კუთხით თვითონ გერმანია და გერმანიის სახელმწიფო ამ მიმართულებით. მათ აქვთ კანონმდებლობაში ესეთი პუნქტი შეტანილი, ანუ ენერგო დაზოგვასთან დაკავშირებით. და ისინი ამბობენ, რომ თანამედროვე შენობები, რომლებიც აშენდება 2020 წლამდე, ერთ კვადრატულ მეტრზე უნდა მოიხმარნენ 30 კილოვატ ენერგიას, კილოვატ-საათ ენერგიას წელიწადში. მეტ კვადრატზე. და 360-350 დაახლოებით. მაგრამ და ამბობს, რომ თუ ესეთი არ იქნაო, მე როდესაც ამას აუდიტ ჩაუტარებ და შევამოწმებ ამ შენობას, მაშინ მე მას ექსპლუატაციაში აღარ მივიღებ. მაგრამ კიდევ ერთი დათქმა გაუკეთა, რომ 2020 წლის შემდეგო გამოუცხადა ინჟინრებსაც და არქიტექტორებსაც, მეო ამ ნორმას შევამცირებო 20 კილოვატ-საათი წელიწადში კვადრატულ მეტრზე. და თქვენ იყავით მზად, რომ ეს ნორმა შემოვა უკვე და თქვენ უნდა მოემზადოთ ამისთვის, რომ მე თუ სხვანაირი იქნა ეს შენობა, მე მას ექსპლუატაციაში აღარ მივიღებ.
მე აღარ მაქვს იმაზე ლაპარაკი რომ ექსპლუატაციაში მივიღებთ თუ არ მივიღებთ, მაგრამ იმის შესახებ ინფორმაცია ადამიანი, როდესაც ყიდულობს თავის კერძო ქონებას, უნდა კონდეს მას, რა ენერგიას ხარჯავს ესა თუ ის ბინა. და იმის მიხედვით უფრო იაფი ეღირება, რა თქმა უნდა, არადათმონებული, არადგოიზოლირებული შენობა და მას უნდა რომ თვითონ გააკეთოს ან არ გააკეთოს და დახარჯოს კი ბატონო, მაგრამ ეს ინფორმაცია მოთხოვნადი უნდა იყოს, იმიტომ რომ შესაძ სამშენებლო კომპანია გვიცხადებს, რომ ჩემი შენობა 25%-ით უფრო ეკონომიურია. და აქ თავდება წინადადება, რომელიც ძალიან მაოცებს, იმიტომ რომ ამ წინადადებას აქ გაგრძელება ყველა მეხუთე კლასელმა იცის, რასთან შედარებით. უფრო ეკონომიურია რასთან შედარებით, აღა 25%-ით უფრო ეკონომიურია, მე არც არ მეუბნებ. აქედან გამომდინარე, ჩვენი საზოგადოების ცნობიერებაც ალბათ ძალიან ისეთია, რომ ძალიან მეუხერხულება ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ჩვენ თვითონ უნდა ვიცოდეთ, რა უნდა მოვითხოვოთ და როდესაც მოთხოვნა გაჩნდება, გაჩნდება ბაზარზე ეს პროდუქცია. და ნანა, კიდევ ერთ საკითხი ხლა, თქვენ ძალიან საინტერესო ფაქტები მოიყვანეთ. აი მაგალითად აშენებულია ბინა, კერძო ბინა და უშათ მაშინ არ იყო, ხა არ ვიცი, კომუნისტების პერიოდში ეს პრინციპი შეიძლება მუშაობდა, მაგრამ მაინც იმ ტექნოლოგიების ბაზაზე რაც ახლა არსებობს, ეფექტური არ იყო. აი დაუშვათ, ნუ ცხოვრობს ახლა ძველი სახლია, რა უნდა გააკეთო? აი არის ასეთი ის, იმიტომ რომ ამ თვალსაზრისით არამარტო საკუთარი ბიუჯეტი და უნდა გამოიყო სახსრები, არამედ თავრობაც უნდა ეხმარებოდეს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს უფრო ეფექტიანი იქნება ბიუჯეტთან მიმართებაში, რომ ნაკლებ ენერგია დახარჯოთ, მეც გავყიდე სიტყვაზე, ხო? რა თქმა უნდა და მე შემიძლია გითხრათ, რომ თავრობისთვის ესეც ძალიან მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია ალბათ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ენერგომატარებლებზე ხარჯების შეცირება და ძალიან ძიმია ეს საკითხი და მთელ მსოფლიოში ენერგო რესურსები ყოველდღურად ზვირდება და ეს საქართველო არ არის ამ კუთხით გამონაკლისი, კიდე კარგად ვინარჩუნებთ, მაგრამ ის რომ მოსახლეობას შეუმცირო ენერგიის ხარჯი სრულიად მისაღწევია და ძალიან ადვილად განსახორციელებელია. ვერანაირი მთავრობა დამერწმუნეთ, ვერ მოახერხებს რომ 30%-ით შეამციროს ენერგოხარჯები, ენერგიის გადასახადი. მაგრამ აუცილებლად შეძლებს მოახერხოს და უპრობლემოდ მოახერხოს ის, რომ შეამციროს 30%-ით ენერგიის ხარჯი. ერთი 10 ჯერ იაფი დაუჯდება, უდრო. რა თქმა უნდა. კონკრეტულად გეტყვით, კონკრეტულად პირველ რიგში, როდესაც ჩვენ შემოვიღებთ ამ სამშენებლო ნორმებს, ალბათ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნისათვის და ძალიან ბევრ საკითხში, რომელშიაც ჩვენ შეგვიძლია მოსახლეობის ინიციირებაც მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ არსებობს ეს კორპუსის ესენი, რა ქვია, ფინები. ხო, კორპუსში რომ როდესაც გაერთიანებულები არიან ერთ იმაში კომუნალურ იმაში და სადარბაზოები და მოსახლეობამ შეუძლია რომ ერიასთან ურთიერთობით და თანადაფინანსებით გარკვეული ღონისძიებები დაგეგმოს თავისი თუნდაც აი ქალბატონ ხათუნას აქვს ამაზე ინფორმაცია რომ თუ სადარბაზოებს დამხურავთ უკვე თითოეული მაცხოვრებლისთვის იქნება 10% ენერგიის ეკონომია. ანუ 10%-ით გაუზრდეთ შემოსავალს. ხო, ოღონდ მხოლოდ სადარბაზოს დახურვით, ანუ ფანჯრების ჩაყენებით ამ სადარბაზოს. მე რეა მე მგონი უნდა წამოვიდეს. და როგორ ხდება ეს? ჩვენ გავაკეთეთ პროექტი ესეთი უსაიდის დაფინანსებით იყო ეს. ენერგოეფექტურობის ცენტრმა გააკეთა USAID-თან ერთად, ესე იგი გლდანში ორ კორპუსში, ორ 8-სართულიან კორპუსში, სადაც ფანჯრები იყო ჯამტრეული. ესე იგი ეს ფანჯრები ჩავსვით, კარები გავუკეთეთ ზამბარაზე, რომ ზამბარი დახურულიყო ეს კარები და შემდეგ მონიტორინგი გავაკეთე 5 თვის განმავლობაში, ანუ მთლიანად ზამთრის განმავლობაში, რა შეღავეც მიცემდა ეს მოსახლეობას და აღმოჩნდა, რომ მათ 8% თუ ნაკლები გაზი დახარჯეს და 15% ნაკლები ელექტროენერგია. სწორად გიჯდოთ? სადღაც 8 ლარი ის პროგრესში დამიწდა თითო სადარბაზო და სხვათა შორის იმდენად კმაყოფილი
გამოფილები იყვნენ, იმიტომ რომ ტემპერატურა ანუ სადარბაზოში აიწია ზამთრის პერიოდში, ამიტომ მათ ბინებში არ შედიოდა ეს სიცივე და უფრო ნაკლები ხარჯი ჰქონდათ. სხვათაშორის ეკავნენ მერე და სხვა კორპუსებიდან ქვეხვეწებდნენ რომ გაგვეკეთეთო. ანუ თანადაფინანსებით აკეთებს მუნიციპალიტეტი ბებს და ასევე არის სხვათაშორის UBRD-ის სესხიც. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობას არ აქვს ინფორმაცია ამის შესახებ. UBRD-ის სესხი ეს უკვე რამდენი წელია მუშაობს, სადღაც 5 წელია. მსოფლიო ბანკმა დააფინანსა ენერგოეფექტური ღონისძიებები, ნებისმიერ მოსახლეს შეუძლია აიღოს ეს სესხი ჩვენი ბანკებიდან ენერგოეფექტური ღონისძიებების დასანერგად. ეს ფაქტიურად არის 1%. ბანკი კი იღებს 15%, მაგრამ მსოფლიო ბანკი ამ 15%-ს უფინანსებს მოსახლეს, ასე რომ მოსახლეს აბსოლუტურად 1%-ით უჭდება. აპორებს რომ აუხსნათ რატომ უფინანსებს? აი ეს არის ერთ-ერთი აი სუბსიდირებასავით არის. რატომ? იმიტომ რომ ეკოლოგიას აღარ ხარ. ერთ-ერთი რომ ეკოლოგიის მხრივაც რომ ნუ არ იყოს ამდენი CO2-ის გამონაფქვევი ატმოსფეროში, მერე მეორე დავზოგოთ ენერგო რესურსები, იმიტომ რომ მოგეხსენება საქართველო არ არის კი ძალიან ბევრი ბუნებრივი რესურსი აქვს, რომელიც გამოუყენებელი აქვს ჰიდროსადგურები და მოგეხსენებათ ჩვენი ენერგეტიკის სამინისტრო უფრო მეტ სადგურების აშენებას აპირებს და ფიქრობს ამაზე. თუმცა ერთი რაღაცა აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ რაც არ უნდა ბევრი სადგური აღაშენოთ. არა, ეკოლოგიაზე არა, მე უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ჩვენი სადგურები, რაც არ უნდა ბევრი სადგური ავაშენოთ. თუ ჩვენ ვიმართებთ ყაირატიან ენერგორესურსების ხარჯვას, ჩვენ ეს გენერირებული ენერგია არ გვეყოფა, მაინც არ გვეყოფა, იმიტომ რომ მზარდი მოთხოვნა არის. ყოველწლიურად იზრდება ენერგორესურსების მოთხოვნა და ფასებით მათ შორის. ამიტომ ჩვენ თვითონ ჩვენგანმა უნდა ვეცადოთ, რომ ეს ბუნებრივი რესურსები რასაც ჩვენ მოვიხმართ, აი ამ ღონისძიებებით დავზოგოთ რაღაცნაირად. საერთოდ ენერგოეფექტურობა და ეს ენერგორესურსების დაზოგვა, მინდა ვთქვა, რომ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ აი რაღაცა ნაკლებად მოვიხმართ ყველაფერს და ამით ჩვენ რაღაცა პირობებს ვიუარესებთ. არამც და არამც, პირიქით, ჩვენ კომფორტს ვიუმჯობესებთ, უბრალოდ ხარჯავთ ნაკლებ ენერგორესურსებს. ამ ენერგორესურსების ნაკლები დანახარჯით, ჯერ ერთი რომ ჩვენ ბიუჯეტს ვიუმჯობესებთ, მერე მეორე სახელმწიფოს ექნება უფრო მეტი საშუალება, რომ ანუ თვითონ ეს მიმართული პროგრამები, რაც აქვთ, აი სოციალური დაცვის პროგრამები, უფრო მეტი მიმართოს დაუშვათ აკეთ მხარეს და არ გადაი აი საბიუჯეტო ორგანიზაციებით საკმაოდ ბევრს ხარჯავენ და საბიუჯეტო ორგანიზაციებმაც რომ დაზოგონ ამითი ენერგორესურსები, სახელმწიფო უკვე ამ ხარჯებს რაღაცნაირად გადაანაწილებს. აი ხათუნ ახლა იდე ამომივიდა ასეთი და შეიძლება მერე ამ მიიღოს კიდევაც, ყოველ შემთხვევაში ცდილობთ რაღალი ფორმები დაანერგოს მუშაობის მე როგორც საქმის კურსშია. აი არ შეიძლება რომ სპეციალური დეპარტამენტი შეიქმნას მერეის ბაზაზე, იმიტომ რომ თბილისში ახლა მოგხსენ მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს და ერთ-ერთი უნიშნელოვანი პრობლემა არის დათბობის, მერე გაგრილების და თბილი პრობლემების კასკადია, ხო? რომ აი უშუალოდ ხდებოდეს და უშუალოდ იგი მოსახლეობის ინტერესებით გამომდინარე ამ პრობლემებზე რეაგირება და თვითონ დაიწყოს აი ინოვაციების, ტექნოლოგიების მიტანა, აქ იქნება ინფორმაციული, რომელსაც ალბათ ჩემო ფრიდონ მედიას დაეხმარება და ჩვენ მაგალითად უსასყიდლოდ გავა კეთებდით, რომ მოსახლეობისათვის გაგვეგებინებინა თუ რა შედეგებს მიაღწევს და უშუალოდ ასეთი პროგრამა რომ განხორციელდეს და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ პრინციპში მერია დაზოგავდა უზარმაზარ თანხებს და ბიუჯეტში მერიას არ აქვს ენერგეტიკის სამსახური და ხო და მაგას ვამბობ რომ დეპარტამენტი შეიქმნა იქაც უნდა 2003 წლიდან საერთოდ ცნება ენერგოეფექტურობის შესახებ საქართველოში სადღაც 97 წლიდან შემოვიდა, თუმცა დღესაც ინფორმაციის ნაკლებობა, თუმცა ვერ შევადრი მე იმ პერიოდს 97-18 წლებში საერთოდ ამ თემაზე რომ ვლაპარაკობდით, ხო საერთოდ არ გვისმენ და არავინ.
მერიაში აი ამ 2003 წლიდან ძალიან ბევრი პროექტები არის ევროკავშირის ამ მიმართულებით განხორციელებული და 2003 წლიდან ვცდილობთ რომ ყველა მუნიციპალიტეტს წესით უნდა კონდეს რა თქმა უნდა ენერგეტიკული სამსახური და მათ უნდა ყავდეთ ენერგო მენეჯერები რომლებიც ამას ყველაფერს გააკონტროლებენ ჩვენ ეს არ გვყავს კი დავშოთ შეიძლება ამ საკითხებს ემსახურება რამოდენიმე ადამიანი მე მუნიციპალიტეტში მაგრამ ესენი არიან ეკონომისტები და არ არიან სპეციალისტები რომ მიმართოთ მერიას ეს ხო უზარმაზარი შეღავათი იქნება საზოგადოებაში საქმე იმაშია რომ ჩვენ მუნიციპალიტეტმა ეს ძალიან კარგად იცის რომ ასე სჭირდება იმიტომ რომ ჯერ ერთი თბილისმა ხელი მოაწერა მერთა შეთანხმებას მერთა შეთანხმება ეს გახლავთ ინიციატივა ევროკავშირის რომელიც 2008 წლიდან დაიწყო და ამ ინიციატივაში გაერთიანებული არის 5000-ზე მეტი ქალაქი იმაში ევროპისა და ჩვენი პოსტსაბჭოთა კავშირის მათ შორის საქართველოში 8 ქალაქია გაერთიანებული ამ შორის თბილისი არის ერთადერთი ქალაქი თბილისი არის პირველი ქალაქი რომელმაც მერთა შეთანხმებას მოაწერა ხელი და მან აიღო ვალდებულება არა ეს მოხდა 2010 წელს გიგი უგლავ მოაწერა დიახელი და ეს მან აიღო ვალდებულება ანუ ქალაქის მერიამ თავის თავზე რომ 2020 წლისთვის კი 2020 წლისთვის მან უნდა შეამციროს 20%-ით ენერგორესურსების მოხმარება და როგორ უნდა შეამციროს ჯერ ერთი მუნიციპალიტეტებმა უნდა დაიწყონ თავის საკუთრებაში მყოფი შენობებიდან ენერგორესურსების გაზრდა და ესე იგი განახლებადი ენერგიის წყაროების სტილიც უნდა გაიზარდოს გამომუშავება და ასევე 20%-ით უნდა შემცირდეს CO2-ის გამოფრქვევა აბანოში მეუდით უდასტინება რომ შეიძლება ლამპრობლების გადაწყვეტა თუ არ იქნება პარმის გადაჭრა ეს ერთადერთი და თუ არ იქნება ჩამოყალიბებული კანონმდებლობა ხო და პლასმაგაზ თუ არ იქნება გამოყოფილი გარკვეული ფინანსური რესურსები ესე იგი ბიუჯეტში უნდა ჩავსვათ ეს მიმართულება და ბიუჯეტს კი არ დააკლება პირიქით მოემატება და ამავე დროს მოსახლეობასაც ხელშეუწყობენ რომ დაზოგონ სერიოზული ფინანსები ეს ერთ საკითხი და მეორე ხო ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ნანოტექნოლოგიებთან დაკავშირებით ანუ რომ აი დაუშვა მე მინდა ძალიან მინდა დიდი მე წნეში ვცხოვრობ და საკმაოდ სერიოზული თანხები ეხარჯება იქ მოსახლეებს იმიტომ რომ იქ გათბობასთან დაკავშირებით პრობლემა არის თბილისში რომ დაუშვათ მინუს 2 არის იქ მინუს 5 და მეტი არის ხო და ეხლა რატომ ხო ჩვენ რაღაცნაირად ხომ უნდა გავითვალისწინო და თუ ამ კუთხე დაეხმარება დაუშვა მერე აი ქემო თუ მდავრობა ხო რაღაცნაირად ხელშეუწყოს ეს იგივე ბიზნეს დაუბრუნდა იგივე ბიუჯეტს აი რა შეიძლება გავაკეთოთ მე მინდა გითხრათ რომ საქართველოს რუკაზე აქვს ძალიან მომგებიანი ტერიტორია არა მარტო სხვა კუთხით რო კორიდორი ვართ და სხვადასხვა მით შვენიერი ბუნება გვაქვს არამედ იმ კუთხით რომ ზუსტად აი ეს მზის ენერგია საკმაოდ კარგად აგვაქვს ქარის ენერგიაც კარგად აგვაქვს ბუნებრივი თერმული წყლები გვაქვს რომელიც კიდევ პოტენციალი გვაქვს შესანიშნავი ამ კუთხით და ჩვენს ქვეყანას ნამდვილად არ უნდა გქონდეს რამე ენერგეტიკული პრობლემა თუ ჩვენ ამას მიზანმიმართულად და სწორად გავაკეთებთ და განვიხილავთ ძალიან მინდა შევეხო ზუსტად საბიუჯეტო სექტორს ანუ ჰამლეთ ცოტა ადგილს დაუთმობ დროს ამ საკითხს იმიტომ რომ საბიუჯეტო სექტორი ამ ეტაპზე ხარჯავს იმდენს იხდის იმდენს რამდენსაც ხარჯავს ესე იგი არავინ არ იცის სინამდვილეში რამდენს უნდა ხარჯავდეს თითოეული შენობა არ ხდება ამისი აღრიცხვა არანაირად არ ხდება ამისი კონტროლი არ ვერ იპოვით ინფორმაციას თუ მოინდომებთ სექტორების მიხედვით დალაგებულს ენერგო ხარჯებს ხო ეს არის ჩვენი გადახდილი ფული ბოლოს და ბოლოს და ჩვენ უნდა გქონდეს ამაზე ხელმისაწვდომობა. იმიტომ კი არა რომ ჩვენ ხელმისაწვდომი არა გვაქვს და ვინმე ამას გვიმალავს. არა, ნამდვილად არ გვიმალავენ. უბრალოდ ამ კუთხით მუშაობა არ ტარდება და ამ კუთხით არ არის ეს ინიციირებული რომ დაალაგდეს საბიუჯეტო სექტორში გაზის, დენის და წყლის გადასახადი რამდენი უნდა იყოს სინამდვილეში და რამდენი არის ახლა და შედარება მაინც მოხდეს. ეს ერთი პრობლემა. მეორე პრობლემა ის, რაც შეეხება ამ ახალ ტექნოლოგიების გამოყენებას. საქართველოში კიდე ერთ საკითხს მინდა შევეხოთ. ფოსაიზოლაციო მასალები, რა თქმა უნდა, შემოდის საზღვარგარეთიდან. უბრალოდ
ჩვენ არ გვაქვს იმისი საშუალება, რომ მას რომ აწერია ეტიკეტზე, ის შევამოწმოთ. ნამდვილად ამ რანგის თვოსაიზოლაციო მასალაა, რაც შემოდის. თუ არ არის საქართველოში შესაბამისი ლაბორატორია, რომელიც ამას შეამოწმებს, რა როგორი არის მისი თვოგამტარობის კოეფიციენტი. ჩვენ ესეთი არ გვაქვს ეს სამწუხაროდ, ეს ერთი. მეორე, როგორ რამდენად ეკოლოგიურია და რამდენად სასურველია მისი მონტაჟი საცხოვრებელ სახლში და რამდენად მოახდენს ის ადამიანების ჯანმრთელობაზე ზეგავლენას და არის მთელი მასალები, მთელი რიგი მასალები, რომლებიც ძალიან ძიმე ზეგავლენას ახდენენ მოსახლეობის ჯანმრთელობაზე. ერთი მხრივ ადამიანს გონია, რომ გააკეთა თვოიზოლაცია, გონია, რომ დაათბუნა სახლი, მეორეს მხრივ ორ წელიწადში უკვე იმ ოჯახის მაცხოვრებლებიც უდად გრძნობენ თავს. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნისათვის და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორად მოხდეს ეს ყველაფერი. და მოსახლეობას ქონდეს ადგილი, სადაც შეიძლება რომ ელემენტარულად კონსულტაცია გაიარონ სწორად, რომ როგორ შეიძლება ამისი სწორად გაკეთება. იმიტომ რომ მე და ქალბატონი ხათუნა, როდესაც დავდივართ და არამ ჩვენი კოლეგებიც ქალაქში ხშირად ხედავთ, რომ ძალიან ბევრი თუ თვოიზოლირება კეთდება, ძალიან არასწორად კეთდება, იმიტომ რომ ამას უნდა სერიოზული დათვლა და გათვლა. მოსახლეობისთვის მინდა ვთქვა, რომ არსებობს ესეთი მცნება, რომ არსებობს 2000 საშუალება, როგორ დავზოგოთ ენერგია. დაწყებული ყველაზე იაფიანი საშუალებებით და ხელმისაწვდომი საშუალებებით, ასე მინდა ვთქვა, რომელიც შეიძლება ყველაზე დაბალი შემოსავლის მქონე ადამიანმა გააკეთოს თავისი ბინისათვის და ძალიან ძვირად ღირებული საშუალებებით. ეს არის ჩვენი არჩევანის ბიუჯეტიდან გამომდინარე, მაგრამ თუ ჩვენ სურვილი გვაქვს, ჩვენ ამას მოვახერხებთ. და მეორე, რომ მე აი ხლა დავიწყებ ყველაზე იაფი საშუალებებით, რომ მოსახლეობამ ეს შეძლოს და გადავალ ნელა-ნელა სხვადასხვა სახის თვოსაიზოლაციო მასალებზე თქვენის ნებართვით. ერთ-ერთი ყველაზე ხელმისაწვდომი საშუალება არის შემოსასვლელი კარი, რომელიც ჩვენ გვაქვს რკინის უღალას და რომელიც არის აბსოლუტურად ჰაერში ხწევად, იმიტომ რომ იცვლის მეტალი ტემპერატურას ძალიან ადვილად და რაც გარეთ არის ტემპერატურა და ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ არის ესეთი პრობლემა, რომ რკინის კარი შიგნიდან სველდება, ანუ კონდენსატი წარმოიქმნება ზამთრის პერიოდში. Ну, а я мркинис карис датпунება რაღაცა საშუალებებით. თუ არის საშუალება, რომ გაიხსნას ეს კარი და ჩაიდოს შიგნით ფოსაიზოლაციო, ან ბამბა, ან რაღაცა თეკა, ან რაცა გაქვთ, მოკლედ რომ რამენაირად დათბეს ეს ერთი. მეორე, რომ აი თქვენ მეუბნებოდით ნანოტექნოლოგიურ საღებავებს. არსებობს ესეთი საღებავი, ფაიფურის ფუძეზეა დამზადებული. ახლა მე არ ვიტყვი რა, სხვადასხვა ფირმებია და სხვადასხვა ქვეყნების არის ეს, რომელიმე არის მასკნა რაღაცა რეკლამა არ გავაკეთო, მაგრამ თუ მოიკითხავთ ესეც აღებავს თვოსაიზოლაციო საღებავს, თქვენ ნახავთ. დაახლოებით ეკონომიას აძლევს სერიოზულად 2 გრადუსით შეცვალა ჩემთან ოთახში ტემპერატურა, როგორც კი შევღებე რკინის კარი ამ საღებავს. მარტო რკინის კარმა? მარტო შემოსასვლელმა რკინის კარმა. და დაახლოებით $10 ჯდება, რომ ეს კარი შეღებოთ. მე მინდა გითხრათ, რომ ამას ნახევარზამთარში უკან დაიბრუნებთ კი არა, უფრო ადრეც დაიბრუნებთ უკან. ხო, შემამჭიდროებლებიც, რა თქმა უნდა, ეს რეზინის საფენები ან ელემენტარულად ბამბის საფენები შეიძლება რომ ჩაიდოს, ან ფანჯრებზე შეიძლება გაიკრას კიდე მეორე ფენა, ან ცელოფანის გარდა არის კიდე ქალბატონებს ეწოდინება და ყვავილების შესახვევია ძალიან გამჭვირვალე ქაღალდია ესეთი, რომელიც შეიძლება გამოიჭრას ფანჯრის მას ეს როგორც მეორე ნიშა ისე დაეწებოს ფანჯარას და ორმაგი ფანჯრის ორმაგი შემინვის როლს თამაშობს და ძალიან კარგად ზოგავს ენერგიის საშუალებას. უფრო სხვა მომენტი არის, როდესაც მაგალითად თუ გვაქვს საჭი გათბობის სისტემა და ჩვენ დიასახლისებს ძალიან უყვართ ფარდები, გათბობის სისტემაზე ფარდის ჩამოფარება არ არის რენტაბელური, იმიტომ რომ თქვენი გამომუშავებული ენერგიის ნახევარი უკვე გადის კედელში, იმიტომ რომ კედლის წინ წინაღობა არის შექმნილი და ამიტომ ეს უიოლებს გათბობის რადიატორს. გასულას. კედლების დათბუნების არსებობს, რა თქმა უნდა, სხვადასხვა საშუალებები. ჩვენ მოსახლეობაში ძალიან სამწუხაროა და მიღებული არის, რომ შუშა ბამბა არის ყველაზე იაფი მასალა, რომელიც არსებობს და ხელოსნებიც, რა თქმა უნდა, რეკომენდაციას გაუწევენ ხოლმე, რომ ეს შუშა ბამბა გააკეთონ და თანფოლგიანი, რომელიც არაფერ შეიძლება. კედელი უნდა სუნთქავდეს პირველ რიგში.
და ეს სუნთქავდეს არ განაპირობებს მარტო იმას რომ შეღწევადი იყოს და ეს განაპირობებს იმას რომ სახლში ჩვენ გვაქვს მაღალი ტენიანობა ზამთრის პერიოდში გარეთ არის დაბალი ტენიანობა და ჩვეულებრივად მაღალი წნევიდან დაბალი წნევისაკენ როდესაც მოძრაობს ჰაერი ეს ხდება ამ ტენიანობის დაგროვება ნელა-ნელა და თუ კედელში ვერ გავიდა ეს ტენიანობა მერე ეს კედელი ხდება სველი ასევე თუ ფოლგიან ამ იმას გავაკეთებთ თოსაიზოლაციო შუშა ბამბას რასაც ხშირად ხვდები მე პრაქტიკაში რომ იყენებენ ეს იმას ნიშნავს რომ ერთ წელიწადში თქვენი შუშა ბამბა დასველდება და ის უკვე აღარ იქნება თოსაიზოლაციო მასალა ის იქნება სოკოსთვის ძალიან კარგი გარემო ტენიანი და თბილი გარემო და კედლის დაშლასაც შეუწყობს რა თქმა უნდა და კონსტრუქციასაც დაშლის ჯამთელობისთვის და ჯამთელობისთვის აშიშია ის და ყოველთვის მეუბნებიან რომ მე შუშა ბამბაზე ზემოდან გავაკარი თაბაში მოყავს ფილა და აქედან გამომდინარე ის მე ვეღარ მავნებს არ დაიჯეროთ იმიტომ რომ შუშა ბამბა იფშვნება ძალიან წრულ ნაწილაკებად და ჰაერთან ერთად ახდენს მაცალე თუ შეიძლება აბატეთ და ჰაერთან ერთად ხდება აი ამ წვრილი ნაწილაკების შემოტანა სახლში რომელიც სასუნთ გზებში გადადის და რომელიც მერე აღარ გამოდის ორგანიზმიდან ალერგიას და ასე 1000 დავადებას ამიტომ დათბობას როდესაც დავაპირებთ ჩვენ შენობისას უნდა სწორად განსაზღვროთ რა თოსაიზოლაციო მასალები გამო ვიყენოთ აი ამ კედლის დათბობისათვის და საიდან მოვაწყოთ ეს დათბობა. ძალიან მნიშვნელოვანია, ამ საკითხებზე ძალიან ბევრი მუშაობა მიწევდა და როდესაც აი ესეთ პროტესტებს ვაცხადებდი ხოლმე რაღაცა თოსაიზოლაციო მასალებზე, ბოლოს მითხრეს, რომ შენ თუ ესეთ მაგარი ხარ, მოდი შენ თვითონ გააკეთეო. და ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი სტიმული, რომ გავაკეთე მინერალური ნედლეულით, ანუ ჩვენი ადგილობრივით, სრულიად უვნებელი თოსაიზოლაციო მასალა, რომელიც არის ძალიან კარგი ჰაერ შეღწევადი, ანუ ჰაერსაც ატარებს და ეკოლოგიურად სუფთა არის და ადვილად მონტაჟდება. მაგრამ ერთი მაგრამ არსებობს ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ვერ მოვახდინეთ აი ამ მასალის საპატენტოში დარეგისტრირება, იმიტომ რომ გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული და მოგეხსენებათ რა მეცნიერის შესაძლებლობები და ის თანხები ცოტა ვერ ხდება შენებლებს არაცხოვს თანხმედრაში. არა, შენებლებს აწყობთ, მაგრამ იცით რა არის, იქიდან გამომდინარე, რადგან მოსახლეობის მოთხოვნილება ამ კუთხით ნაკლებია და აი ეს პრობლემაც არის, რომ ნაკლებად ინფორმირებულები არიან, როგორ მოახდინონ. ამიტომ ყველაზე ადვილი ხელოსნებს რა მიაჩნიათ და კიდე მივალთ ახლა იქამდე, რომ ალბათ ეს გადამზადება პროფესიული, რომელიც აუცილებელია ჩვენი ქვეყნისათვის. ყველაზე ადვილი სამონტაჟო მიაჩნიათ, რომ ამ შუშა ბამბას ჩადებენ კედელში და მიაკრავენ თაბაშირ მოყავოს ფილას და გარკვეულ ანაზღაურებას, ну, კეიციან ამის კეთება, ხო? ძალიან კარგია ბაზალტის თექა, რომელიც უკვე ძვირადღირებული სიამოვნებაა და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველთვის იქონიათ მხედველობაში, როდესაც თოიზოლაციაზე გვაქვს ლაპარაკი შენობისა. ამას ჭირდება მართლა ნორმალურად დათვლა კარგი სპეციალისტისაგან, რომ შემდგომ არ მიიღოთ საწინააღმდეგო შედეგი. იმიტომ რომ ეს ყველაფერი შეიძლება ჩელელთა ინსტიტუტის უნდა არსებობდეს მსახურეობის თვალსაზრისით. მაგის გულისთვისაც შევქმენით ჩვენ რა თქმა უნდა, მაგის გულისთვისაც შეიქმნა ეს ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომ რაღაცა გარკვეული კონსულტაციები გავწიოთ ამ კუთხით. და მოსახლეობას დავეხმაროთ, არ და არა მარტო მოსახლეობას მინდა გითხრათ. ჩვენ მაგალითად მზად ვართ და დიდი სიამოვნებით გავაკეთებთ მონაცემთა ბაზას საბიუჯეტო სექტორისათვის და ერთი ძალიან საინტერესო საკითხია ამასთან დაკავშირებული. მხოლოდ მონაცემთა ბაზის არსებობა საბიუჯეტო სექტორისათვის ნიშნავს ენერგიის 10-დან 15%-ამდე ეკონომიას. მონაცემთა აი მეტი რო არაფერი რო არ გააკეთე, უბრალოდ აღრიცხვა რო დაიწყო ამისი და აი ამ შენობებში ვინც არიან გათავსებულები, ის ადამიანები, რომლებმაც იციან, რომ ეს ყველაფერი აღირიცხება ყოველთვიურად და ყოველთვიურად,
ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენ საბოლოოდ მიიღებთ 10-დან 15%-ამდე ენერგიის ეკონომიას, ანუ წყლის, გაზის და ელექტროენერგიის. ეს როგორ ფსიქოლოგიურად თუ ადამიანი ნახავს, რომ ეკი კარგება და მაგან გადაკეტავს, ან ჯერ ერთი ეს ფსიქოლოგიურად, მეორე ეს ხდება, იცით როგორ, როდესაც აი დაუშვათ გაფუჭებული არის ონკანი საბიუჯეტო სექტორში. ეს ონკანი სანამ წლის ბოლოს, ყოველ შემთხვევაში არც არავის არ ანაღულებს, იმიტომ რომ რა მოხდა მერე. ხო და ესა, მაგრამ ეს ონკარის მიერ გაჟონილი წყალი წლის ბოლოს ბიუჯეტში შეიძლება იყოს კატასტროფა. და როდესაც თქვენ ამას აკეთებთ ყოველ კვირეულად ამ აღრიცხვას ან ყოველ თვიურად, თქვენ მაშინვე მიხვდებით, რომ ამოვარდნილია ეს ყველაფერი გრაფიკიდან, ან იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც მრიცხველის მერე რაიონში მოსახლეობამ გადაიყვანა ჩუმა წყალი თავისი ბაღების მოსარწყავად. და როგორც კი ამოვარდა ეს იმიდან, გრაფიკიდან, იმის მაჩვენებელი, რომ წყლის მაჩვენებელი მრიცხველის იყო ძალიან დიდი, იმ წუთში მიაგნო იმ ორგანიზაციის ხელმძღვანელმა, ნახა, რომ ეს ის იყო, ზედმეტი იყო, მაგრამ მას რო ეს წლის ბოლოს ენახა, ხო? აქედან გამომდინარე, აი ესეთი პატარა-პატარა მეთოდებით და ძალიან საინტერესო მეთოდებით, სხვათა შორის ძალიან საინტერესო მეთოდი არის რადიატორის უკან ფოლგის გაკვრა. ხო, ამრეკლივით მუშაობს და კედელში აღარ გადის იმ რადიატორიდან გამომუშავებული სითბო, რომელიც მოდის მთლიანად უკვე ჩვეულებრივი ფოლგის გაკვრა, რომელზედაც შეგიძლიათ შპალერი გადააკრათ. სულ ცოტა 30 ლარს დაუზოგავს. სულ მინიმუმ, იმიტომ რომ დაახლოებით 15% ენერგიისა გადის კედელში. აი ახლა მშვენიერი ის არის, რომ 15%-ით გავზარდოთ ბანკში ბიუჯეტი. კი ბატონო. ჩვენს მოსახლეობას. მშვენიერი საშუალებაა, რომ გავზარდოთ ეს დამატება არა, უბრალოდ აი კაპიტანმა მანამ მიილაპარაკა ახლა ამ დათფუნებაზე და ანუ ამ შენობებზე და ყველაფერი და ამ არასწორად რომ კეთდება საერთოდ ეს ისეთი თბოსაიზოლაციო მასალის გაკვრა. ჯერთი უნდა გაითვალისწინონ ისიც, რომ რითი არის ეს შენობა მთლიანად აშენებული, მისი კედლის სისქე და ანუ ამას მართლა სპეციალისტი ჭირდება, რომ სპეციალისტმა უნდა დაიანგარიშოს რა მასალა ჭირდებათ მათ და შემდგომ მერე რა თქმა უნდა სწორედ გააკეთონ ეს. და საერთოდ ჩვენ კაპიტანი ნანა, მე მგონი დამეთანხმებით თქვენს, რომ საქართველოში უმეტესად დაავადებული სახლები გვაქვს. დაავადებული სახლი ეს მხოლოდ ჩვენი მცნება არ არის და ეს ჩემს მიერ გამოგონილი ესეთი სათაური არ არის, ეს ევროპაშიც არის. დაავადებული სახლი არის შენობა, სადაც ანუ ეკოლოგიურად ბინძური მასალისგან არის აშენებული. სამწუხაროდ საქართველოში ჩვენ არ გვაქვს ამისი აღრიცხვა, თუ რა მასალა შემოდის, ანუ იქ რკინა იქნება, ცემენტი და უშუალოდ ის ბლოკები, ამის აღრიცხვიანობა არ ხდება. და ჩვენ არ უსმევთ ხას იმას და საერთოდ არ ვაქცევთ ყურადღებას, რომ დაავადებული სახლი, ანუ ცუდი მასალით აშენებული სახლი და ეს არაენერგოეფექტური სახლი, რაზეც გადაცემის ანუ დასაწყისში ქონდა ლაპარაკი, რომ ეს ძალიან ბევრ ენერგორესურსებს ვხარჯავთ და ასევე ჩვენ ვიარესებთ ჩვენს ჯანმრთელობას, იმიტომ რომ არაენერგოეფექტური სახლი, რომელშიც ხდება კონდენსატი, ჰაერის გადინება, თბილი ჰაერის გადინება, ცივი ჰაერის შემოდინება ან პირიქით ზაფხულის პერიოდში, ეს იწვევს ძალიან ბევრ დაავადებებს. ეს იწვევს ალერგიებს, გულ-სისხლძარღვს და დაავადებებს, არტრიტებს, არტროზებს და რა ვიცი, ძალიან ბევრ ცუდ დაავადებებს. და ჩვენი ეს დაავადებები, რა თქმა უნდა, არავის არ მოუვა თავში აზრად, რომ ვეძებოთ, რომ აი ეს შენობა, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, რაღაცა ის არის კიდევ ერთ-ერთი მიზეზი. მსგავსი სამსახური არსებობს საერთოდ? არა. ჩვენთან არ ერთად უცხოეთში იქნება ლონდონში. რა თქმა უნდა, თქვენ თუ განსოთ ეს ცნობილი ფილმი ექიმი ჰაუსი, როდესაც ადამიანს ჰქონდა რაღაც გაურკვეველი დაავადება, პირდაპირ მიდიოდნენ სახლში და ეწყებდნენ სახლის გამოკვლევას, სად ცხოვრობს ეს ადამიანი. და ხშირად ვიტყვია ხოლმე, მეც და ქალბატონ ხათუნასაც, რომ სახლი ვერ იქნება ავადმყოფი, ესე იგი ადამიანი, რომელიც ამ სახლში ცხოვრობს, ის არის ავადმყოფი. კიდე ერთი დიდი პრობლემა გვაქვს, როდესაც ერთი შენობა მეორეს უჩრდილავს და მზის სხივის მიღების საშუალებას. რაც ახლა ხდება თბილისში. თბილისში საკმაოდ გავრცელდა უკვე ესეთი მშენებლობა და ძალიან ბევრი პრობლემა ამ კუთხით.
მე მინდა ახლა შევჩერდე ესეთ საკითხზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი მიმაჩნია და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ არა მარტო მე ვფიქრობ ესე, მთელი მსოფლიო უკვე დაუბრუნდა თავის ისტორიულ მშენებლობას. ანუ კარგად შეისწავლეს თავიანთი ისტორიული წარსული, შეისწავლეს თავიანთი ისტორიული მშენებლობა და თანამედროვე ეკოლოგიური მშენებლობა უკვე არის იმ ისტორიული მშენებლობის გამოცდილების გათვალისწინებით დაწყებული. და ძალიან პოპულარიზაციას უწევენ პლუს ამით თავის ისტორიულ წარსულს. ჩვენ ამ კუთხით არაფერი არ აქვს გაკეთებული. ძალიან საინტერესო ისტორიული წარსული გვაქვს და ძალიან საამაყო გვაქვს. მე ჩემთან საბინიეროდ მიწევს ლექციებს წაკითხვა სხვადასხვა ინსტიტუტებში და ხშირად და კი არა და ყოველთვის ვიწყებ ამით. რომ მეორე 1000 წელში ჩვენ წელთ აღრიცხვამდე ჩვენ ქონდა წყალგაყვანილობის სისტემა, ჩვენ ქონდა წყალარინების ანუ საკანალიზაციო გამწმენდის სისტემა და ჩვენ ქონდა ცენტრალური გათბობის სისტემა. არა მარტო მეფის ასახლისთვის, არამედ ქალაქის მაცხოვრებლებისათვის. ანუ მეორე 1000 წელში ჩვენ წელთ აღრიცხვამდე ქონდა ენერგოეფექტური სახლები. მე ვიცოდი რომელებს ქონდა და ჩვენც ქონია. ძალისში. აი აქო ცხეთასთან, ძალისში. და სახლები იყო მართლა ძალიან ენერგოეფექტური, იმიტომ რომ ძალიან პატარა მითი სათბობი შეიძლებაოდა მთლიანად ამ სახლის, იმიტომ რომ კედლებში გადიოდა გამთბარი ჰაერი და შუა ცეცხლით ართმებოდნენ და წყალმიწოდება ხდებოდა. გამწმენდი ნაგებობა ქონდა, რომელიც ახლა ბევრ ქალაქს ძალიან ენატრება, რომ ქონდეს გამწმენდი ნაგებობა და ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს ამ კუთხით. ძალიან საინტერესო საცხოვრებელი შენობები ჰქონდა და ძალიან საამაყო გვაქვს ამ კუთხით და შესასწავლია ეს ყველაფერი და ჩვენი არქიტექტურა და ჩვენი მშენებლობა რაღაცნაირად უნდა ითვალისწინებდეს ამ ჩვენს ისტორიულ წარსულს და მაშინ იქნებოდა ეს მშენებლობა ძალიან საინტერესო, ჩვენი ქვეყანა ძალიან საინტერესო და ეკოლოგიურად ძალიან კარგი. იმიტომ რომ ჩვენ თითქმის არაფერი ინფორმაცია არ გვაქვს ადგილობრივ სამშენებლო მასალებს, რომელიც გვაქვს ძალიან კარგი ამ ქვეყანაში და ვაშენებდით ეს ქართველები მე-19 საუკუნის ჩათვლით, ხო, ჩვენი ადგილობრივი მასალები და საკმაოდ კარგი ისტორიული ძეგლებიც გვაქვს და კარგი საცხოვრებლების მაგალითებიც გვაქვს. შესწავლილი ამ სამშენებლო მასალების თქო ფიზიკური მახასიათებლები საქართველოში ჯერჯერობით არ გვაქვს. ამიტომ ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო გვაქვს ჩასატარებელი, რომ ჩვენს მომავალ თაობასაც მივცეთ ინფორმაცია ამის შესახებ, მომავალ ინჟინრებს მივცეთ განათლება ამის შესახებ, რომ ადგილობრივი სამშენებლო მასალების გამოყენება ძალიან კარგი იქნება და ადგილობრივი მინერალები ძალიან წაადგება ჩვენს ეკონომიკას, მეტყვით დასაქმების პრობლემები არის, დასაქმების თვალსაზრისითაც და რაც თავარია უცხოეთიდან აღარ შემოვიდა და ჩვენ გავალეუტა აღარ გაედინება იქნება. ამან რაღაცნაირად აუცილებელი არის კანონიც, აუცილებელია რომ თავობა აქტიურად ჩაება საიმ პროექტში და მე ვფიქრობ რომ არსებობს უზარმაზარი გამოცდილება ევროპის და თუ ევროპისაგან მიდიოთ გავიზიაროთ არის ეს ყველა ახალი ველოსიპედის გამოგონება მართლა აღარდება ყველაფერი უკვე გაკეთებულია. ანუ როდესაც ამას უყურებ და მე ვფიქრობ რომ ქვეყანა ვარ და ამ დროს იცით როგორა ვარ ამას წინათ ვეუბნებოდი ოჯახში რომ ოქროს ზოდით რომ მას ამტრევდე რაღაცას თხილს ამტრევდე ხო და მარტო ამისთვის იყენებდა ოქროს ზოდს. აი ესეთი ქვეყანა გვაქვს რა, აი ეს ოქროს ზოდი გუჭირავს ხელში და არ იცით როგორ გამოვიხსნათ, იმიტომ რომ ეს ჩვენი მინერალური ნედლეული ცალკე თემა ზოგადად სამშენებლო სექტორისათვის და შესასწავლია და გასაკეთებელია, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მარაგები არის ამ კუთხით საქართველოში, რომელიც ზედაპირზე არის გამოტანილი, ხა ცეოლითები აგერ კასპის რაიონში ზედაპირზე არის, ნიჩაბი თუნდა მიხვიდე, აიღო და არის საოცარი სამშენებლო მასალა, ეკოლოგიური და ასე შემდეგ და საოცარი მინერალი და კიდე ბევრი ფაიფური და ასე შემდეგ. და თუნდაც ის დურუჯის მიერ ჩამოტანილი ფიქალი, რომელიც ერთი კუთხით არის პრობლემა იმ მდინარისთვის, რომ არ დაიტბოროს ეს ყვარელი და მეორე კუთხით არის საოცარი სამშენებლო მასალა, რომელიც არის ეკოლოგიურად სუფთა და სამშენებლო მასალა შეგვიძლია მივიღოთ ამ დურუჯის და ასეთი ჩამონათვალი მე შემიძლია და ბევრი გავაკეთო. ეს ერთი და მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს მინერალური წყლები, რომელიც თბილია, თუნდაც ეს თბილისის გოგირდოვანი წყალი, რომელსაც ვიყენებთ აბსოლუტურად როგორც ბარბაროსები, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მიერთებული არის ეს მასში, ოჯახებში შედის პირდაპირ გოგირდის წყალი და აფუჭებს იქ მილსადენს, მეებს და ყველაფერს ეს ერთი კუთხით და მიერთებულია ეს პირდაპირ. ანუ შესაძლებელია რომ ამ წყალს ავაცალოთ ეს სითბო
21 საუკუნეში ვართ უკვე. ალაცალოთ ეს ითქო გადავსეთ წყალს ჩვეულებრივს და ამით მოვამარაგოთ არა მარტო ერთი რაიონი და პატარა რაიონი, გაცილებით დიდი რაოდენობის მოსახლეობა. გარდა ამისა ეს გოგირდოვანი წყლები, რომელსაც გამოვიყენებთ თუნდაც გოგირდის აბანოებში, პირდაპირ ეს ცხელი წყალი გაედინება მერე საკანალიზაციო სისტემაში. ამ ცხელ წყალსაც შეიძლება წავართვათ ეს ითქო ელემენტარულად, ხო? საირმეში გვაქვს კურორტი საირმე, რომელიც ცნობილია თავისი სამკურნალო თვისებებით და თავისი აბაზანებით, ხო? საირმეც ზოგიერთი ისინი გამოდის ცხელი. შეიძლება ამ სიტყვას წამოღება. ბორჯომში შეიძლება ამ სიტყვას აღება, იმიტომ რომ ბორჯომი სანამ ჩამოისხმება, სამჯერ უნდა გაცივდეს ტექნოლოგიური ციკლით, ხო? აი ამ სიტყვოთი შეიძლება ნახევარი ბორჯომი მოამარაგოთ. ანუ აი ახლა ამას წინათაც ქონდა ესეთი მე და ქალბატონ ხათუნას, რომ ცაიში არის წყალი, რომელიც ცხელი წყალი ამოდის, რომელსაც მოსახლეობა იყენებს ღორების დასაკლავად. ანუ მხოლოდ ამისთვის და თვითონ თბება შეშით და სათბურებიც რო გაკეთდეს იქ და მოსახლეობაც რო ამით გათბეს და რაღაცა ეხლა ამ თემაზე გვინდა რომ რაღაცნაირად მოვეხმაროთ იქაურ მოსახლეობასაც რომ თემი შეიკრას და ამ წყალის სასარგებლოდ გამოყენება მოხდეს. ძალიან ბევრი წყალტუბო. სამუშაო პირობები, სამუშაო ადგილების გაჩენა. გაჩენა, მშვენიერი სათბურები შეიძლება ამ წყლის სითბოთი ამუშავდეს. ანუ ენერგიის, ენერგია გვაქვს უბრალოდ ჩვენ არ ვიღებთ. ანუ მზეცა გვაქვს აკმარისი, რომლის გამოყენებაც და ქარიცა გვაქვს, წყალიცა გვაქვს და და ზღვაც და თბილია ეს ზღვა, თბილია. ზამთარში თბილია. ერთი რამ დაგვაკლო, ტვინი ხო. არა გვაქვს. სამთავში გვაქვს. ხო, უბრალოდ სწორად უნდა გამოვიტანოთ. და უნდა ვიცოდეთ, როგორ მას ვქნათ, ვაპირებთ ახლა სხვადასხვა იმეებთან სამთავში. ინფორმირება მოვახდინოთ მათი ამ კუთხით, რომ შეიძლება რაღაცა ნაბიჯები გადაიდგას და დარწმუნებული ვარ, სწორად ვაპირებთ ალბათ ადეკვატურად, იმიტომ რომ ამ ბუნებას თუ მივადგებით რატო ქვია ჩვენ იმას ორგანიზაციას მდგრადი ენერგია და გარემო, იმიტომ რომ პირდაპირ კავშირში არის ერთმანეთთან აბსოლუტურად მდგრადი ენერგია და გარემოს დაცვა. თქვენ თუ დააკვირდით ამ ზამთარში თბილისში თოვლი ვერ მოვიდა. და სულ მეუბნები კაცო, ირგული თოვსო, რა ხდება ამ თბილისში, რატო არ მოვიდა? მთელი თბილისი ვათმობთ თბილისს. ხო, იმიტომ რომ ჩვენი მოხმარებული სითბოს 70% გადის გარეთ და ჩვენ ვიტოვებთ 30%-ს და მთელი ქალაქი ვათმობთ ამ გარემოს და ვეღარ მოდის თოვლი. ფულს ხრით, ვალუტას უხრით. კი ბატონო, ვეღარ მოვიდა, გარემოზე ზემოქმედება იქონია, მაგრამ გაზაფხულზე როგორც კი ეს გათბობის სისტემები გათიშა ადამიანებმა, მაშინვე წამოვიდა თოვლი თუ გახსოვთ. ხო? ისე სხვა შორის თქვენი სისტემა რო დამნერგოთ ვალუტა იქნება ყველაზე მყარი ჩვენი ლარი. საკვარისი არის ის რესურსი, რომ ჩვენ ლარი კი არა, მე მგონი ყველაფერს გავამყარებთ. პოტენციალი დიდი გვაქვს. იმიტომ არის ეს საინტერესო სტრუქტურაებისთვის, რომ ქმნის სამუშაო ადგილებს და პირდაპირ გავლენა აქვს ეკონომიკის განვითარებაზე ქვეყნას. აი საზოგადოებას დაუშვათ არა გვაქვს ტვინი. თავრობას ხომ მაინც უნდა კონდეს, რომ რაღაცნაირად ჩვენ ვიცხოვრობთ თავრობას ჩვენ. არა. პრობლემა არის აქ. არ არის ჩვენზე ჭკვიანია რა ვთავრობ. იმედი არის რომ აი საინტერესო რეკომენდაციებს, არა მარტო რეკომენდაციებია ეს, ეს უბრალოდ ჩიხიდან გამოსვლის ყველაზე მოკლე გზა არის და იქ ერთი ლარი რო ჩავდოთ, 10 ლარს ამონაგებს მივიღებ და ალბათ ახლა ისეთი ქვეყანა და ისეთი ქვეყნების გაერთიანება როგორც ევროკავშირი და ევროპა არის, როდესაც ამ გზით მიდის და კანონიც მიიღო და მაქსიმალურად ზოგავენ ენერგიას და ცდილობენ რომ რაღაცა მოსახლეობა შეუმსუბუქონ ქონოს ხარჯები, ხო ჩვენ რაღა უნდა ვთქვათ? ეს სასაცილო არის. როგორ შეიძლება ესეთი უმდრესი ქვეყანა ამ მდგომარეობამდე მივიყვან და ჩვენი მოსახლეობა იყოს ღარიბი, როცა ერთ-ერთი უმდრესი ქვეყნის ბატონ პატრონები ვართ და სხვა შორის საერთაშორისო კანონმდებლობაში პირდაპირ წერია რომ წიაღისეული და ბუნებრივი სიმდიდრე ეკუთვნის ერთს, ანუ ხალხს.
პირდაპირ არის განსაზღვრება. ეს ნიშნავს იმას, რომ საერთაშორისო იგივე მსოფლიო ბანკი და ასე შემდეგ უნდა მუშაობდეს ამ პრინციპებზე, რომ ჩვენ ეს ეროვნული სიმდიდრე ხალხის ინტერესებში მოვაქციოთ და ხალხმა გამოიყენოთ და შესაბამის შემოსავალიც კონდეს. ხო და აი სწორედ ენერგოეფექტიანობა სხვა არაფერი არის, თვალან რა ამ სიმდიდრის ეფექტიანი გამოყენება და ეკონომიკურ სამსახურში ჩაყენება. სწორი გამოყენება და გარემოზე ზემოქმედების შემცირება. ამას ყველაფრის თუნდაც აიმპორტერციალის დათვას ჭირდება ენერგო აუდიტები. აბსოლუტურად. ენერგო აუდიტები საერთოდ როცა ვლაპარაკობთ, რატომღაც გონიათ, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ იმ ფინანსურ აუდიტებზე, რომლებსაც აკეთებენ ფინანსისტები, ხო? ეს აბსოლუტურად სხვა რაღაც არის, ასე ვთქვათ, ენერგო აუდიტი ეს გახლავთ დოკუმენტი, რომელშიც გაწერილია კერძო თუ სახელმწიფო. ჩით რა არის, გააჩნია ვინ არის დამკვეთი. ანუ ეს შეიძლება ნებისმიერ ადამიანმა. უკვე კერძო სამსახური უნდა არსებობდეს როგორც ფირმა. რომელიც თავრობასაც ემსახურებ სახელმწიფოსაც შეუძლია ანუ სპეციალისტები მიიყვანოს, ვინსაც აქვს ამის გამოცდილება, ექსპერტები, ექსპერტები რომლებიც აკეთებენ ამ საკითხებს, რა თქმა უნდა, აქ ჩვეულებრივი ეხა ენერგეტიკოსი დავუშვათ, ვინც ამ სფეროში ანუ არ არის გარკვეული, ის შეიძლება დავუშვათ ჰიდროსადგურში მუშაობდეს და იყოს არაჩვეულებრივი ენერგეტიკი, მაგრამ მან ენერგო აუდიტი ვერ გააკეთოს. ანუ ამას ეს სხვა მიმართულება, აი როგორც კბილის ექიმი და ქირურგი, ანუ ესეთი განსხვავება. ენერგო აუდიტი ეს გახლავთ დოკუმენტი, სადაც ენერგო აუდიტორი სწავლობს მთლიანად შენობას, სწავლობს იმ სისტემებს, რაც ამ შენობაში არის დამონტაჟებული და შემდეგ იგი ამ მთლიან სურათს როცა შეისწავლის, ესე იგი რა შეიძლება სწავლობს ამ შენობაში, რა ღონისძიებები არის შესაძლებელი რომ დაინერგოს, რათა დაიზოგოს ენერგო მოხმარება. ხათუნა, მაგალითად მე ხარ თქვენი საუბრიდან, ნანა საუბრიდან და თქვენი საუბრიდან დავინახე, რომ თქვენ შეგიძლიათ სერიოზული ჰიდროელექტროსადგური აშენოთ რამოდენიმე წელში და დახარჯოთ 10000-ჯერ უფრო ნაკლები ენერგია და ფინანსები. საკვარისი არის, რომ გადავიყვანოთ ენერგო რეჟიმებზე, ჩვენი საზოგადოების გარკვეული ნაწილი თუნდაც თბილისის 30-40% აღარ დაგჭირვართ ერგუხესების დაუშვეს სიტყვაზე ზედმეტად დატვირთ და პირიქით იქით გავყიდეთ და იმას შემოვიტანეთ. რატომ არ აკეთებდეს ამას თავრობა? ჩემთვის არის გამოცანა. ალბათ იმიტომ, რომ ჩვენი ფულით არის ძალიან ახალი ჩვენი ქვეყნისათვის, შედარებით ეს სხვებისთვის აღარ არის ახალი, რა თქმა უნდა. და უცხოეთის გამოცდილება იმ ქვეყნებს, რომლებსაც უკვე დიდი გამოცდილება აქვთ ამ კუთხეში, ამ კუთხით ისინიც გვეუბნებიან, რომ სამთავრობო სტრუქტურებს ზოგადად არ უყვართ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ისინი არიან ჩვეულებრივი ჩინოვნიკები. ადამიანი ასე არის მოწყობილი, რომ რაც შეიძლება ნაკლებ სამუშაო უნდა ქონდეს და რაც შეიძლება მეტი ხელფასი უნდა აიღოს. ეს არის ჩვეულებრივი ადამიანური მომენტი. და ჩვენ ახლა მივდივართ და ვეუბნებით, რომ იცი რა, შენ აქ ეს რო გაქვს აბიუჯეტო სექტორი, ახლა ადექი ეს ყველაფერი დათვალე, ეს ყველაფერი ცალცალკე ჩამიწერე, კვირაში ერთხელ ანათვალი გამიკეთე, ეს ყველაფერი პროგრამაში შეიტანე და ის გეუბნება, კარგი, რა დამანებე თავი, იმიტომ რომ მე ეს ჩემი რაღაცა უკვე ამას ვაკეთებ და მეტი კიდე ახლა ზედმეტი პასუხისმგებლობა და მოვალეობები მე აღარ მინდა. ესე ჩვეულებრივი ამბავი. ამიტომ, როდესაც ენერგო ეფექტურობაზე მინდა რაღაცა ზეგავლენა მოვახდინოთ, ეს არის ყველაზე კარგი საშუალება არჩევნების დროს. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მომგებიანი თემა არჩევნების დროს დეპუტატისათვის, რომელიც უნდა ავირჩიოთ, იმიტომ რომ ის გვეუბნება, რომ ამე ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ, გვპირდება ამ რამას და მოსახლეობა ამ კუთხით და ძალიან კარგი პიარისტვის და მოსახლეობა აძლევს ხმას, მაგრამ როგორც კი მივა თავის თანამდებობაზეო, ну, ასე გვასწავლინო ყოველ შემთხვევაში ჩვენი ევროპელი კოლეგები, აი მაშინ უნდა დაუდო ის თავისი პროგრამა და უნდა მოთხოვო პუნქტობრივად. ის არის, მე ვის უნდა დაუდო? პუნქტობრივად, ხო, ну, შესრულება იმას, რომ შენ რომ მითხარი, რომ მე ამას გავაკეთებ პროგრამაში, რომ შეიტანონ და პროგრამაში შეტანის შემდეგ ის ვალდებული იქნება შენ ეს გაგიკეთოს. ეს არის ყველაზე კარგი და ხელმისაწვდომი ფორმა.
მანამ კიდე ერთი რაღაცა რომ მოსახლეობაში უნდა გაჩნდეს მოთხოვნილება. მოსახლეობაში უნდა გაჩნდეს ამ ხრივ ბევრი ინფორმაცია და მოსახლეობამ ზუსტად უნდა იცოდეს და იჯეროს რას ითხოვს ამ ჩვენი ხელისუფლებისაგან, რომ მე ხელისუფლებამ ეს ყველაფერი განახორციელოს. ეხლა ანუ ერთ საინტერესო ის არის, ეხლა უბრალოდ მე პოლიტიკაზე არ მინდა გადავდე, მაგრამ უბრალოდ უშალოთ ეხება. ეხლა დაპირებები რომ მოგცა ჩვენ ოცნებამ ხო რომ დაუშვათ იქ ბენზინი გაიაფთება და გაზი და რაღაც, აგერ შეუწყოს ხელი და ფაქტო იმაზე მეტი ეფექტი იქ ვიდრე იმის გაიაფება და დაუშვდება დაუშვათ ეთე ხუჯერ უფრო ნაკლები რესურსი და პირიქით ამონაგები იქნება ბიუჯეტისათვის და ეს მაინც გაითვალისწინეთ ეხლა წელიწადი და რაღაც 4 თვე თუ 5 თვე დარჩა და შესაძლებელია ეს არ მოითხოვ გზელვადიან რაღაც განსაკუთრებულ შეიძლება რამოდენიმე თვეში მოხდეს დაუშვათ მისი რეალიზაცია რადგანაც ეს რაღაც თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა და ყველაფერი შესაძლებელია უბრალოდ ნება არის პოლიტიკური საჭირო და მინიმალური ფინანსური რესურსები და რასთავარია სამსახური უნდა არსებობდეს თქვენი არ იყოს რომელიც ამას მონიტორინგს და მონიტორინგს თქვენ მოამზადებთ სპეციალისტებს 10 ხო ხართ 10 100 მოამზადებს 100 კიდოას და ასე გამრავლდება ეს ქვეყანა და მე მგონია რაღაცა გვეშველება ეს არის ბიძაშვილ მამა და შვილი მე ყანა სამსახურში რეალურად და გაიგები რატომაც არის რეალურად უნდა სპეციალისტები არსებობდნენ რომ მათ შეაფასონ პოტენციალი იმიტომ რომ პოტენციალი საერთოდ საქართველოს ენერგოეფექტური პოტენციალი ანუ რა გვაქვს დიდად შესწავლილი არ არის კი იყო რაღაცა პროექტები რომლებიც სწავლობდნენ ამას მაგრამ განძნელია ინფორმაციის მოპოვება არის ძალიან რთული და საერთოდ ენერგოაუდიტების ხსენებაც არ უნდათ თუმცა მე მიმაჩნია რომ საბიუჯეტო სექტორში მაინც ალბათ უნდა დაინტერესდნენ და გააკეთონ ენერგოაუდიტების იმიტომ რომ ენერგოაუდიტები გარდა იმისა რომ ღონისძიების ჩამონათვლას იძლევა იგი იძლევა ეკონომიურ ანგარიშსაც ანუ ეკონომიურად ის ანგარიში არის თუ რა დაჯდება ამ ღონისძიების დანერგვა თქვენ რას დაზოგავთ რა მოგებას მიიღებთ და თვითონ ამოგების პერიოდი ეს ყველაფერი რეალურია აგერ თქვენ მე როგორც ვთქვით სახლი გააკეთეთ ისევე თქვენი ტექნოლოგიებიდან გამო მდინარე თქვენ რაც გამოიგონეთ და რამდენი პროცენტით გაიაფთა თქვენი სამთრის პერიოდი ბიუჯეტს რა ეს 20-30% არა მეტად იმიტომ რომ 30%-ით კი დაახლოებით 150 ლარს ვიხდიდით გათბობისათვის ზამთრის პერიოდში და ეხლა ვიხდით მაქსიმუმ 50 ლარს ზამთრის პერიოდში ფერა დაგიჯდათ აი ესეც რა არის მე თვითონ გავაკეთე ჩემი ხელით და ჩემს სახლში გადაუჯდება დაუშვა ჩვენ მოქალაქეს როდესაც უნდა რომ დაგეგმოთ 10 დოლარი კვადრატული მეტრის თფოიზოლირება და ერთ სეზონში ამოიღებს ამას ხო ერთ სეზონში და მაქსიმუმ ორ სეზონში ამას ამოიღებს და თუ დაუშვა დაეხმარება მერია ეს არის მხოლოდ გარე შემომზღუდი კედლებისათვის გარე ანუ ის კედლები რომლებიც გარე ჰაერს ეხებიან და ნაში შიგნით ამ კედლებს არაფერი არ ჭირდებათ მე ჩვენი გადაცემის ძირითადი მიზანი ანუ პრინციპში მიღწეულია ჩვენ დაუსაბუთეთ ჩვენს მაყურებლებს რომ შესაძლებელია ამ ტექნოლოგიების გამოყენებით 20-დან 30% ხშირ შემთხვევაში მეტის დაზოგოთ თავის ბიუჯეტი და ფაქტობრივად ეს რესურსი გამოიყენოს სხვა მიმართულებით მითუმეტეს გასათვალისწინებელი რომ საკუთარ სერიოზულ პრობლემებს წინაშეგა ჩვენი საზოგადოება თავრობისათვისაც ერთი ჩასუნთქვის საშუალება იქნება იმიტომ რომ ეს მისცემს 20-დან 25%-ამდე ბიუჯეტის ხარჯების დაუშვათ გარკვეულ შემცირებას და ეს იქნება მიმართული დაუცველებელი. მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან სერიოზული პროექტი არის და ამ სერიოზული ხარდაჭერა ჭირა პირველ რიგში მე ვფიქრობ საზოგადოების მხრიდან და ალბათ მომავალში თქვენის ნებართვით იქნება აი ამ საკითხებზე უფრო რაღაცა სრულად დეტალურად მოახსენოთ ჩვენ დაინტერესებულ ტელემაყურებელს და მადლობა მინდა პირველ რიგში თქვენ გადაგიხარდეთ და თქვენ ალბათ მადლობას გადავხდით ჩვენს მაყურებელს განსაკუთრებით ვინ ჩვენ გვიყურებთ და გვისმენთ და ვინც გაითავისეს ეს პრობლემა. კერძო სამდაკოთ. მადლობა.